რა სიტყვით ხორცის უფრო ეთიკური გარემოსთვის ნაკლებს აზიანო ალტერნატივის ჩანაცვლება რომ შეგეცდოთ, რომელსაც იგივე გემო და კვებითი ღირებულება ექნება. საბედნიეროდ კვების ტექნოლოგიები უკვე ისე განვითარდა, რომ მეცნიერებს ხორცის ანალოგის შექმნა სოიოსგან, გლუტენისგან და სხვა მცენარეული პროდუქტისგანაც შეუძლიათ. მცენარეული ხორცი უკვე ევროპისა და ამერიკის არაერთ სუპერმარკეტსა და სწრაფი კვების ობიექტშია ხელმისაწვდომი. მისი შეძენა რამდენიმე მომწოდებლისგან საქართველოში შეგიძლიათ. საკმარისი ცილის მიღება კი ისეთი საკვებიდანაც შეიძლება, როგორც არის ტოფუ და ფალაფელი. ბოლო დროს ხშირად ვისმენთ ამბებს ლაბორატორიაში გაზრდილ ხორცზე, თუმცა ბევრმა არ იცის, რომ ეს არა მცენარეული, არამედ ისევ ცხოველური, თუმცა ხელოვნურად წარმოებული პროდუქტია. მისი წარმოების მიზანი ცხოველების მიმართ არაეთიკური მოპყრობის და გარემოს დაბინძურების პრობლემის მაგვარებაა. კვების ტექნოლოგიებში ბოლოდროინდელი ინოვაციების წყალობით ლაბორატორიულ ხორცს განვითარებულ ქვეყნებში მომხმარებლები ძალიან მალე იხილავენ და იმედია საქართველოშიც მალე გვექნება მისი დაგემოვნების საშუალება. მსოფლიოს არაერთი კომპანია, მათ შორის ამერიკაში დაფუძნებული აფსაიდი და ისრაელში დაფუძნებული ფიუჩერმით, ცდილობენ ლაბორატორიული ხორცი რაც შეიძლება მალე მიეწოდონ დიდ მასებს. ამის შემდეგ ხორცის ინდუსტრიის ისტორიაში პირველად შეძლებენ იმის თქმას, რომ პროდუქტის დამზადებისას ზიანი არცერთი ცხოველისთვის მიუყენებიათ. ცხოველების წამების და მოკვლის სანაცვლოდ პირველ რიგში ცოცხალ ცხოველს ანესთეზიას უკეთებენ, რა დროსაც მისგან უჯრედების მცირე რიცხვის გამოყოფა ხდება. უჯრედებს მეცნიერები ბიორეაქტორში ათავსებენ, სადაც მათ ნოყიერი მცენარეული საკვებით ამარაგებენ. ეს საკვები უჯრედების რდას უწყობს ხელს. საკვები ბულიონი ცხოველის ორგანიზმში არსებული გარემოს სიმულაციაა, რომელიც ვიტამინებისგან, ჯავებისგან და გლიუკოზისგან შედგება. მისი საშუალებით უჯრედები ისეთივე სიჩქარით იზრდება, რა სიჩქარითაც გაიზრდებოდა ცხოველის ორგანიზმიდან ექსტრაქციამდე. საბოლოოდ, მას შემდეგ, რაც უჯრედები საკმარის რაოდენობამდე გამრავლდებიან, ისინი კუნთის ქსოვილად იქცევიან, ან უჯრედების გროვად, რომელიც არაეთიკურ გატარებულ ხორცს მოგვაგონებს. ეს მთელი პროცესი დაახლოებით 2-დან 8 კვირამდე გრძელდება. იმისთვის, რომ ქსოვილი ხორცის ნაჭერს დაამსგავსონ, მეცნიერებს მასში ცხიმისა და დამაკავშირებელი ქსოვილის უჯრედები შეხავთ. გარდა იმისა, რომ ეს უჯრედები გაზრდილ ხორცს ნამდვილს ამსგავსებენ, ეს მიღებულ პროდუქტს გემრიელ არომატსაც ანიჭებს. ყველა სიკეთესთან ერთად მეცნიერებს ეთიკური ხორცის კვებითი ღირებულების გაკონტროლებაც შეუძლიათ, რასაც ისინი გაზრდის პროცესში საკვები ბულიონის შემადგენლობის ცვლილებით აკეთებენ. მიუხედავად ამხელა პროგრესისა, კულტივირებული ხორცის მწარმოებლები ერთი და იგივე პრობლემებს აწყდებიან. ეთიკური ხორცის წარმოებლად საჭირო მოწყობილობების აწყობა და შენარჩუნება მილიონობით დოლარი ჯდება. ამას ემატება წარმოების ხარჯებიც და საბოლოოდ შედარებით ძვირ ხორცს ვიღებთ, რომელიც შესაძლოა მომხმარებლების დიდი ნაწილისთვის ნაკლებად ხელმისაწვდომი იყოს. საბედნიეროდ ისრაელში დაფუძნებულმა ფიუჩერმითმა ეთიკური ხორცის ხარჯები საგრძნობლად შეამცირა. ბოლოდროინდელი მონაცემებით კომპანიას ერთი ნაჭერი ქათმის მკერდის წარმოება 1.70 დოლარი ან 5.16 თეთრი უჯდება. ხორცის კვებითი ღირებულების ჩანაცვლებასთან ერთად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მისი გემო. ამისთვის მწარმოებლებმა მომხმარებელს ისეთი პროდუქტი უნდა შესთავაზონ, რომელსაც ხორცისნაირი ტექსტურა, სუნი და გემო აქვს. მათ ამ მიმართულებითაც მიაღწიეს წარმატებას. მაგალითად, ისრაელში დაფუძნებულმა სუპერმითმა ებრაელ კვების ჟურნალისტს მიშელ ასკის გემოს გამოცდა ჩაუტარა და ხორცის ორი ნაჭერი შესთავაზა, რომელთაგან ერთი ლაბორატორიაში გაზრდილი იყო, მეორე კი ცხოველის მოკვლის შედეგად მიღებული. ჟურნალისტმა